Thank you very much for the დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. პირველ რიგში მინდა დაგისვათ შეკითხვა ომამდე არსებულ მოსაზრებებსა და დაშვებებზე. 40-ზე მეტი დღე გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. როგორ ფიქრობთ, აქამდე არსებული რომელი მოსაზრებები დაამსხვრია ამ ომმა ადგილობრივი თუ საერთაშორისო პოლიტიკის დონეზე? და ეს განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სოციალური მეცნიერებისათვის მოულოდნელი აღმოჩნდა მოვლენების ასე განვითარება. What was about to come? Look, there are so many assumptions. იმდენი მოსაზრებაა, რომელიც მთლიანად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, რომ არც კი ვიცი საიდან დავიწყო. მაგრამ ვაკვირდები დისკუსიას იმის შესახებ, თუ რატომ ვერ შეძლეს სოციალური მეცნიერებების მკვლევრებმა, რომლებიც მრავალი წელია პოსტსაბჭოთა პოლიტიკას სწავლობენ, ამ ყველაფრის ჯეროვანი ანალიზი და რატომ თვლიდნენ, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრა მოსალოდნელი არ იყო. არის თუ არა ეს სოციალური მეცნიერების ანალიზის ბრალი მაშინ, როდესაც ამერიკის ცენტრალური სადაზვერო სააგენტო და დიდი ბრიტანეთის დაზვერვის საიდუმლო სამსახური წინასწარმეტყველებდნენ რუსეთის შემოჭრას? მედიაში გასული წლის ოქტომბრის ბოლოდან და ნოემბრის დასაწყისიდან ისმოდა ამ სააგენტოებიდან გამოჟონილი გამაფრთხილებელი მესიჯები. ვიცით, რომ დაზვერვა ყველაფერში სწორი არ არის და განსაკუთრებით ვიცით, რომ ევროპულმა დაზვერვამ რუსეთის ქმედებები წინასწარ ვერ განჭვრეტა, ანუ აქ საუბარი არ არის ზოგადად დასავლურ დაზვერვაზე, არამედ კონკრეტულად ამერიკულ CIA-სა და ბრიტანულ MI6-ზე, ვინც ეს წინასწარ თქვეს. Парадокси ის არის, რომ მათ ომის პროგნოზი კი გააკეთეს, მაგრამ ძალიან უხეშად შეცდნენ რუსული ჯარების პოტენციალის განჭრეტისას, ანუ რუსული არმიის შესაძლებლობები მათ ზედმეტად შეაფასეს. მაგრამ ისინი ასევე უხეშად შეცდნენ უკრაინული ჯარების პოტენციალის შესახებ, რომელიც მეორეს მხრივ არასათანადოდ შეაფასეს. ისინი საჯაროდ პროგნოზირებდნენ, რომ კიევის აღება 60 დღეში მოხდებოდა, რაც მთლიანად მცდარი აღმოჩნდა. და რა თქმა უნდა, შეკითხვა არსებობს, თუ რატომ უნდოდათ ამ პროგნოზების საჯაროდ გაჟღერება? იმიტომ რომ ისინი თავსებადი იყო რუსულ მცდარ ანალისტთან იმის შესახებ, თუ როგორი ადვილი და წარმატებული უნდა ყოფილიყო, როგორც თავად ეძახიან სპეციალური ოპერაცია, რომელსაც როგორც ბევრს ჯეროდა ლამის ყვავილებით შეხვდებოდნენ უკრაინაში, ხოლო რაიმე სერიოზული წინააღმდეგობა ამას არ ექნებოდა. თუ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა შეეშალა სოციალურ მეცნიერებებს, მას არ შეშლია ის, თუ რამხელა შედეგები ექნებოდა ომს როგორც რუსეთისთვის, ისე რა თქმა უნდა უკრაინისთვის და მთელი მსოფლიოსთვის. და სწორედ ამიტომ იყო, რომ პოსტსაბჭოთა პოლიტიკის ექსპერტები ამ ყველაფერს ნაკლებად რეალისტურად მიიჩნევდნენ. ამ ომმა იმდენ რისკი წარმოქმნა, მათ შორის თავად პუტინისთვის, რომ ახლა არც ისე ცხადია, თუ როგორ მოახერხებს ის აქედან თავის დაღწევას. მაგრამ დიახ, თუ ის მოახერხებს გადაურჩეს ამ ძალიან რთულ ვითარებას, რაც ბრძოლის უკრაინულ ველზე ხდება, და გადაურჩეს უკვე თითქმის ცხად დამარცხებას კიევთან, საიდანაც რუსულმა არმიამ უკან დაიხია და ასობით მშვიდობიანი მოქალაქე შეიწირა, არსებობს კიდევ სანქციები და რუსეთის იზოლაცია. თუ პუტინი მოახერხებს ამ ყველაფრისგან თავის დაღწევას, ეს რუსული პოლიტიკური რეჟიმის ძალიან დიდი ცვლილებების მომასწავებელი იქნება. ის სავარაუდოდ გადაიქცევა უფრო სტაბილურ, უფრო კონსოლიდირებულ და უფრო კონსტიტუციურად გამყარებულ, ზოგიერთი ჯგუფისთვის ძალიან რეპრესიულ, მაგრამ ამავე დროს სხვა ჯგუფებისათვის ძალიან ჰეგემონურ აქტორად, რომელსაგანაც რუსული ელიტა ლოიალობის შესყიდვას შეეცდება. ვინაიდან შეუძლებელია მართველობის შენარჩუნება მხოლოდ წმინდა დიქტატორული და იძულებითი ზომებით დიდი ხნის განმავლობაში. და ამიტომაც რაღაც მომენტში დასჭირდებათ რუსული მოსახლეობის ლოიალურობის ყიდვა, რომლებიც სანქციების გავლენას საკუთარ თავზე გამოცდიან და რომელთა ცხოვრების სტანდარტებიც დაეცემა. და აქ ჩვენ ასე უნდა გვახსოვდეს, რომ რუსეთში პუტინის ლეგიტიმურობის მთავარი წყარო ის ნარატივი იყო, რომ მან 1990-იანების კოლაფსის შემდეგ რუსების ცხოვრებაში გარკვეული სტაბილურობა დააბრუნა. ხალხი მას მხარს უჭერდა, იმიტომ რომ ის იყო ფიგურა, რომელმაც გარკვეული დოზის სტაბილურობა და მატერიალური დოვლათი შემოიტანა. ახლა კი ეს დამანგრეველი ომი ამის საპირისპიროს აბრუნებს. ამდენად, დასაწყისში არსებული დროშის ფრიალი და მისი ირგვლივ კონსოლიდირება, რაც ალბათ ყველა ომის დროს ხდება, მუდმივი არ არის. რაღაც მომენტში მათ დასჭირდებათ არა უბრალოდ Z სიმბოლოს დახატვა, რომელიც არაფერს ნიშნავს, არამედ სწორედ ლოიალობების ყიდვა და უფრო თანმიმდევრული იმპერიალისტური პროექტის წინწამოწევა, რეჟიმისთვის იდეოლოგიის და მამობილიზებელი მახასიათებლების მიცემა. ეს შესაძლოა იყოს მართველი პარტიის ტრანსფორმაცია და მისი უფრო ნამდვილ პარტიად გადაქცევა, ვიდრე აქამდე იყო. ან პროპუტინური მასობრივი მოძრაობის დაწყება, რომელიც ომს დაუჭერს მხარს.
ან განსხვავებული ინსტიტუტები, რომლებიც რუსებს შორის აქტიური თანხმობისა და ომის ენთუზიაზმის წარმოქმნას შეეცდებიან. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს ომი მომდენო თვეებში არ დამთავრდება და გაგრძელდება მთელი წლის ან მომდენო წლების განმავლობაში. და როგორც ახლა უკვე ხედავთ, ეს ახალი რუსული იდეოლოგიური პროექტი, რომელიც უკვე განიხილება, შეიძლება იყოს იდეა, რომ რუსებს ჭირდებათ უკრაინელების ძალდატანებითი ხელახალი განათლება, რათა ისინი გაათავისუფლონ არასწორი ანტირუსული იდენტობისგან, რომელსაც ისინი ნაცებად ან ბანდერილებად მოიაზრებენ, და შემოაბრუნონ ისინი მათთვის უფრო მისაღები უკრაინული იდენტობისკენ, მოლოროსობისკენ. და დიახ, ეს ძირითადად არის ქვეტექსტი იმისა, არამხოლოდ უკრაინელები როგორ შეხედავენ რუსებს, არამედ როგორ იქნება აღქმული რუსეთის ქმედებები უკრაინაში მთელი მსოფლიოსთვის. საუბრობთ რა პუტინის ოფიციალურ ნარატივზე იმის შესახებ, რომ მისი ერთ-ერთი მიზანი ამ სამხედრო დაპირისპირებაში უკრაინის დენაციფიკაცია? შეგვიძლია ვთქვათ, რომ წლების განმავლობაში უკრაინული ოფიციალური ინსტიტუტების მხრიდან მემარჯვენე ექსტრემიზმის მხარდაჭერის უკიდურესად პრობლემური გადაწყვეტილებები წარმატებით იქნა გამოყენებული რუსეთის მიერ, როგორც მათი საომარი მოქმედებების გამამართლებელი ჩარჩო. თუმცა, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს უფრო შორსაც წავიდა და გარკვეულწილად ნაციზმის საკითხის ესენციალიზებაც მოხდა. მეორეს მხრივ, ჩვენ დღეს უფრო და უფრო ხშირად გვესმის პუტინის რეჟიმის შეფასებები, როგორც ფაშისტური რეჟიმის, რომელიც უფრო მეტად კონსოლიდირდება. და ჩვენ ვიღებთ სიტუაციას, როდესაც ყველაზე მარტივად რომ ვთქვათ, ორივე მხარე ფაშიზმში სდებს ბრალს ერთმანეთს. ზოგიერთი საზოგადოებისგან განსხვავებით, სადაც ფაშიზმისა და ნაციზმის ძალიან ზუსტი და მკაცრი გაგება არსებობს, მაგალითად გერმანიაში, დღეს იგრძნობა, რომ ზოგიერთ საზოგადოებაში, მაგალითად საქართველოში, ამ სიტუაციას იქამდე მივყავართ, რომ ჩვენ გარკვეულწილად ვკარგავთ ამ ცნებების ერთიანი გაგების ტრადიციას. გულისხმობ იმ ანტიფაშისტურ ტრადიციას, რომელიც მეორე მსოფლიო ომის და მის შემდგომ პერიოდში დამკვიდრდა. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება დღეს ჩვენ ვიფიქროთ ამ საკითხზე, ან როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ ამ პრობლემას, თუ ეს საერთოდ შესაძლებელია? ამას როგორ გავუმკლავდებით, არ ვიცი, მაგრამ სრულიად გეთანხმებით იმაში, რომ ფაშიზმი და ნაციზმი სრულიად ცარიელი აღმნიშვნელები ხდებიან იმ მიზნით, რათა ეს ცნებები ნებისმიერი მიზნისათვის მანიპულაციურად იქნას გამოყენებული. რისი გაკეთება შეგვიძლია ომის დროს და უკიდურესად დაძაბული ემოციური მდგომარეობისას, განსაკუთრებით უკრაინასა და რუსეთში, ნამდვილად არ ვიცი. ამ წუთას რაიმე რთულ საკითხზე დებატი სრულიად შეუძლებელია. რაც არ უნდა თქვა, შენს წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. ფაქტობრივად უაზრო ხდება დებატი და დისკუსია იმის თაობაზე, თუ რამდენად ყალიბდება რუსეთის რეჟიმი ახალ ფაშიზმად, ან იმაზე, თუ რა იყო უკრაინელი რადიკალი ნაციონალისტების რეალური როლი უკრაინის რეჟიმის ფორმირებაში. ზოგიერთ სხვა ქვეყანაში ალბათ შესაძლოა უფრო მარტივი იყოს, მაგალითად ევროპულ და ამერიკულ საჯარო სივრცეში. პირველი რაც უნდა მოხდეს, ეს ომის შეწყვეტაა. ომის შეწყვეტის შემდეგ უფრო აზრიანი და ნიუანსირებული დისკუსია იქნება შესაძლებელი. თქვენს ნაწერებში პოსტსაბჭოთა მდგომარეობას ისეთ მოცემულობად განიხილავთ, რომლის დახასიათებაც საკმაოდ რთულია. წერთ, რომ ეს არის სივრცე, სადაც პოლიტიკური რეპრეზენტაციის მუდმივი კრიზისია და სადაც პოლიტიკური ელიტები არ სარგებლობენ ფართე სახალხო ლეგიტიმაციით. და ეს ის პოლიტიკური ელიტებია, რომლებმაც საკუთარი სიმდიდრე 90-იანი წლების უკონტროლო პრივატიზაციისა და აკუმულაციის პროცესში დააგროვეს. მაგრამ თქვენ ასევე ამბობთ, რომ იმის მიხედვით, თუ როგორ დამთავრდება მიმდინარე ომი, ეს მთლიანად შეცვლის არსებულ მდგომარეობას რეგიონსა თუ მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. შეგიძლიათ განავრცოთ ეს მოსაზრება? დიახ, მართალია. მე და ჩემი კოლეგა, რუსი სოციოლოგი ოლეგ ჟურავლიოვი, პოსტსაბჭოთა მდგომარეობას განვიხილავთ როგორც მუდმივ კრიზისს და ამიტომაც ყოველთვის რთული იყო იმის განმარტება, თუ კონკრეტულად რა არის პოსტსაბჭოთა, გარდა იმისა, რომ ესაა ყველაფერი ის, რაც საბჭოთას მერე მოხდა. ზოგიერთი თვლის, რომ ეს დემოკრატიული ტრანზიციაა, თუმცა ეს პერსპექტივა უკვე მასიურად არის აღქმული როგორც გულუბრყვილო, თუნდაც მაგალითად ამ ომის გადმოსახედიდან. სხვები ელოდნენ პუტინის, ლუკაშენკოს და ნაზარბაევის რეჟიმების კონსოლიდაციას. მაგრამ ჩვენ ახლა უკვე ვხედავთ, რომ თუ პუტინის შემთხვევაში შესაძლოა კიდევ არსებობდეს ამის გარკვეული პოტენციალი, ის რეჟიმები, რომლებიც კონსოლიდირებულ დიქტატურებად მოიაზრებოდნენ და რომლებიც ქვეყნებს 20-30 წლის განმავლობაში მართავდნენ, მაგალითად ლუკაშენკო 90-იანების შუა პერიოდიდან, ნაზარბაევი
ნაზარბაევმა ყაზახეთის მართვა საერთოდ საბჭოთა დროს დაიწყო, ეს რეჟიმები ფუნდამენტურად იქნა შეზანზარებული ბოლოდროინდელი აჯანყებებით, რომლებსაც ისინი გადაურჩნენ პირველ რიგში რუსეთის დახმარების გამო. რუსული დახმარების გარეშე ეს ყველაფერი შესაძლოა ძალიან სწრაფად გადაზრდილიყო მორიგ პოსტსაბჭოთა რევოლუციაში, რომელიც ამას წინათ სომხეთშიც მოხდა და რომელიც ასევე მოულოდნელი რევოლუცია იყო პოლიტიკის მეცნიერების ზოგიერთი თეორიის პერსპექტივიდან, რომელიც უკრაინაში რევოლუციის წარმატებას და მოლდოვის მთავრობის ძალიან ხშირ ცვლილებებს ეროვნული იდენტობის დაყოფით ხსნიდა, რამაც ოპოზიციის მობილიზაცია გახადა შესაძლებელი. ამან კი თავის მხრივ ელიტების დაყოფა გამოიწვია და მართველის თითქმის სრული დელეგიტიმაცია მოახდინა. მაგრამ სომხეთი ყოველთვის დანახული იყო როგორც საკმაოდ მონოლითური საზოგადოება, რომელიც კონსოლიდირებული იყო გენოციდის მეხსიერებით. და ბელორუსიაც ასევე ახერხებდა წინააღმდგომოდა ბევრ ისეთ მოვლენას, როგორც უკრაინაში განვითარდა და რომელიც იქ ყოველთვის მარგინალური იყო გარდა 2020 წლის მოვლენებისა. ხოლო ყაზახეთს ოპოზიციურ პროტესტების ეს დონე საერთოდ არ გამოუცდია სამი თვის წინ ნამდვილი შეიარაღებული წინააღმდეგობის აღმოცენებამდე. ანუ ეს ყველაფერი მოულოდნელი იყო და ეს მოულოდნელობა ეჩქვეშ აყენებს იმ ვარაუდს, რომ ეს ავტორიტარული რეჟიმები გარკვეული ტიპის სტაბილური ფორმაციები იყვნენ. ეს მოსაზრება ახლა სწორად ომის გამო იცვლება. იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი დამარცხდა, ერთ-ერთი შესაძლო შედეგი ის იქნება, რომ ეს დაამთავრებს პოსტსაბჭოთა სივრცეს. იდეოლოგიურ დონეზე უკრაინაში ეს ძალიან ცხადია, ვინაიდან ახლა ინგრევა იდეოლოგიური ნარატივი მეორე მსოფლიო ომში ნაციზმზე გამარჯვების შესახებ, რომელიც ამბობდა, რომ რუსები და უკრაინელები ძმები არიან და რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლას გადაურჩა. და ეს რუსეთის მიერ ბრუტალური ომის წამოწყებაზე აშკარა რეაქციაა. სამომავლოდ ეს გულისხმობს პოსტსაბჭოთა ელიტების პოლიტიკური ორიენტირების ცვლილებას, ან დასავლეთის, ან კიდევ ცენტრალური აზიის ქვეყნების შემთხვევაში ჩინეთის მიმართულებით. ამდენად შესაძლოა მთელი პოლიტიკური სპექტრი გადაჯგუფდეს მათ პოლიტიკურ პარტნიორებთან და ახალ ჰეგემონებთან ალიანსების სტრუქტურის შექმნის მიმართულებით. მეორე სცენარი იმ შემთხვევაში განვითარდება, თუ რუსეთი შეძლებს წინააღმდეგობა გაუწიოს ომის შედეგებს. და ეს იქნებოდა რუსული პოლიტიკური რეჟიმის ფუნდამენტური ტრანსფორმაცია. ამგვარმა ტრანსფორმაციამ შესაძლოა მართლა შეიძინოს ზოგიერთი ისეთი მახასიათებელი, რის გამოც დიდი იქნებოდა ცდუნება, რომ მისთვის ფაშისტური დაგვეძახებინა. ეს იქნებოდა ძლიერი იდეოლოგია, მობილიზაცია, უფრო ძლიერი რეპრესია, მაგრამ ამავე დროს მოსახლეობის ლოიალობის ყიდვის მცდელობა და ძალიან მკაცრი რეპრესიების გამოყენება სხვა სოციალური ჯგუფების მიმართ, ან თუნდაც დაქვემდებარებული ერების მიმართ. ასეთი დაქვემდებარებული შეიძლება უკრაინაც კი გახდეს, თუ რუსეთი მოახერხებს უკრაინის დიდი ნაწილის ოკუპაციას. ასე რომ ასეთი სცენარიც დაასრულებდა პოსტსაბჭოთა ბუნდოვანებას, ანუ ახალი კონსოლიდირებული სუვერენისტული რეჟიმი, რომელიც თავს დასავლელი ძალებისა და ჩინეთის თანაცვრად მოიაზრებს და იმპერიალისტური ამბიციები აქვს, რომელიც ომის შედეგად მხოლოდ და მხოლოდ გაძლიერდება. და დიახ, ამას შესაძლოა კიდევ ბევრი საშინელი შედეგი მოხდეს. თქვენ ახსენეთ იმპერიალისტური ამბიციები და კონკრეტულად რუსული იმპერიალიზმი. დღეისათვის აქტიური დისკუსია მიმდინარეობს განსაკუთრებით მემარცხენე წრეებში, ერთი მხრივ რუსული იმპერიალიზმის შესახებ და იმაზე, თუ როგორ შეიცვალა და განვითარდა ეს ფენომენი, ან თუნდაც როგორ გამოააშკარავა ის ომმა, და მეორე მხრივ ამერიკულ ჰეგემონიაზე. ფიქრობთ, რომ ამ ომმა გარკვეულწილად იქონია გავლენა ამ ცნებების გაგებაზე და ხომ არ თვლით, რომ ის, თუ როგორ გავიგებთ ამ ცნებებს, მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ამა თუ იმ სოციალური ძალის სამოქმედო გეგმასა და სტრატეგიას? Yeah, აშკარაა, რომ ეს გაგება იცვლება. და ახლა ძალიან გააქტიურდა ინტერესი რუსული იმპერიალიზმის ცნების მიმართ, რომელიც ცალსახად არასათანადოდ და არასაკმარისად არის თეორეტიზებული. როდესაც ვამბობთ, რომ რუსეთი იმპერიალისტურია, კონკრეტულად რას გულისხმობთ გარდა იმისა, რომ რუსეთმა დაიწყო სასტიკი ომი უკრაინაში და რომ ას აქვს გარკვეული გეგმები დააყენოს მარიონეტული მთავრობა, ან შესაძლოა ასევე ანექსია გაუკეთოს გარკვეულ ტერიტორიას? კონკრეტულად როგორ ეთავსება ეს იმპერიალიზმის დამკვიდრებულ კონცეფციას, განსაკუთრებით იმპერიალიზმის მარქსისტულ თეორიებს? და დიახ, თუ ამ ომს გავიაზრებთ რუსეთის ფინანსური კაპიტალის ექსპანსიის ნაწილად, რომელიც ახალი ბაზრების დაუფლებას ისახავს მიზნად, გვეხმარება თუ არა ეს პროცესების უკეთ გაგებაში? ფაქტი ისაა, რომ რუსეთის საგარეო პოლიტიკა რეალურად დამაზიანებელია რუსეთის ეკონომიკისათვის და სანქციების შედეგად სწორედ ამას ვხედავთ.
მაგრამ ეს 2014 წელს ყირიმის ანექსიის შემდეგაც ნათლად ჩანდა. 2014 წლამდე რუსეთის ეკონომიკა იზრდებოდა და როგორც ამას რუსი პოლიტიკის მეცნიერი ილია მატვეევი ამბობს, სრულიად შესაძლებელია ითქვას, რომ 2014 წლამდე ყირიმის ამბებამდე სახეზე იყო პოლიტიკური და ეკონომიკური ექსპანსიის კომბინაცია. და რუსეთის მცდელობა, რომ უკრაინა შეეყვანა რუსეთის მიერ მართულ საერთაშორისო ინსტიტუტებში, უფრო კონკრეტულად კი საბაჟო კავშირში, რომელიც აერთიანებდა რუსეთს, ბელორუსიას და ყაზახეთს, რომელიც მერე გადაიქცა ევრაზიულ კავშირად, შესაძლოა ნაწილობრივ მაინც დანახული ყოფილიყო როგორც ეკონომიკურად გამპირობებული და არა მხოლოდ როგორც იდეები რუსული სამყაროს შესახებ ან სხვა პოლიტიკური ნარატივები. მაგრამ ყირიმის შემდგომ რაც მოხდა, ეს გარკვეულწილად ნაზავი იყო ერთის მხრივ იმისა, თუ რა შეიძლებოდა ყოფილიყო მომგებიანი რუსული კაპიტალიზმისთვის და მეორეს მხრივ, თუ რასაც რეალურად რუსეთის მთავრობა აკეთებდა. აქ ასევე უნდა ითქვას, რომ რუსულ კაპიტალს ყირიმის ანექსიით ან დონბასში ომის მხარდაჭერით მოგება არ უნახავს. ახლაც ჩვენ ხედავთ იგივე ტიპის მოვლენის გამეორებას. რასაც პუტინი აკეთებს, რუსეთის მართველი კლასის ძალიან დიდი ნაწილისთვის ცასახად საზიანოა. მათ საკუთარი ქონებისა და დასავლეთის ქვეყნებთან განვითარებისა და ვაჭრობის შესაძლებლობების დაკარგვას, სავარაუდოდ ამ შესაძლებლობების გამოყენება ურჩევნიათ. მაგრამ ახლა ეს ყველაფერი იცვლება. და ომის ერთ-ერთი შესაძლო შედეგი შეიძლება იყოს ეროვნული, სუვერენისტული ფრაქციის გაძლიერება რუსეთის მართულ კლასში კომპრადორი პროდასალური კლასის წინააღმდეგ. და შესაძლოა შეიქმნას უფრო დიდი ინტერესი და არამხოლოდ რეორიენტაცია დასავლეთიდან ჩინეთისა და გლობალური სამხრეთის ქვეყნების მიმართ, რაც არც ისე ადვილია, მაგრამ ასევე რეორიენტაცია რუსეთის შიდა ბაზრის მიმართულებით. მაგრამ უნდა ვნახოთ, თუ რა დოზით იქნება ეს შესაძლებელი. რუსული იმპერიალიზმის განხილვა, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია, მაგრამ აქ მთავარი ისაა, რომ ეს არ უნდა იქნას გამოყენებული როგორც მორიგი იარლიყი და არ უნდა გადაიქცეს ყოლად უშინაარსო კონცეფციად, ისევე როგორც ეს მოხდა ფაშიზმისა და ნაციზმის ცნებების შემთხვევაში. და ეს მაშინ, როდესაც ამ ცნებების გაგებას საკმაოდ თვალსაჩინო მაგალითები უმაგრებდა ზურგს და ჰქონდათ კონცეპტუალიზაციისა და ანალიზის ძალიან დიდი ისტორია. მაგრამ დღეს ისინი იქცნენ მხოლოდ იდეოლოგიურ იარლიყებად ყოლად უკანონო მანიპულაციების აღსაწერად. ასე რომ, რა თქმა უნდა, რუსული იმპერიალიზმის გასა გებად კონცეპტუალური და კვლევითი საქმიანობის უზარმაზარი საჭიროება არსებობს სხვადასხვა დონეებზე. რუსული ეკონომიკის დონეზე, რუსული პოლიტიკის დონეზე, რა თქმა უნდა, რუსული კულტურის დონეზეც. მაგრამ დღეისათვის ჩვენ მხოლოდ რუსულ კულტურაზე დასმულ აქცენტებს უყურებთ და ვისმენთ, რომ ჩვენ მისი დეკოლონიზება უნდა მოვახდინოთ და ხელახლა უნდა შევაფასოთ მთელი ისტორია, პუშკინიდან დაწყებული, რომელმაც რუსეთის მიერ კავკასიის დაპყრობა იზეიმა და დამთავრებული ბოლოდროინდელი ყველაზე თვალსაჩინო საკითხებით, რომელიც რუსულ ოფიციალურ მედიაში იწარმოება უკრაინელების შესახებ. მაგრამ ამავე დროს არ უნდა დავივიწყოთ სხვა იმპერიალიზმები, რომლებიც რუსული აგრესიის გამო არსად გამქრალა. მიუხედავად იმისა, რომ ნატოს გაფართოების შესახებ მემარცხენეებს ბევრი უსაუბრიათ, რეალური ანალიზი იმის შესახებ, თუ რა რეალურ წინააღმდეგობებს შეიცავდა ნატოს გაფართოება და რატომ ეუბნებოდნენ ისინი ამდენი ხნის განმავლობაში უარს უკრაინას ნატოში გაწევრიანებაზე, კონკრეტულად რატომ ეწინააღმდეგებოდნენ საფრანგეთი და გერმანია უკრაინის ნატოში გაწევრიანებას და რატომ იყო, რომ შეერთებული შტატები 2008 წელს ჯორჯ ბუშის პრეზიდენტობის დროს ასე დაინტერესებული იყო უკრაინისა და საქართველოს ნატოში მიღებით და წინ სწევდა განცხადებას, რომ უკრაინა და საქართველო გახდებიან ნატოს წევრი ქვეყნები. არსებობს გარკვეული მეინსტრიმ ანალიზი, მაგრამ მარქსისტული ანალიზისთვის ან მემარცხენე ანალიზისთვის ბევრი არაფერია გაკეთებული გარდა კლიშეების რეპროდუქციისა. და ეს მხოლოდ დასავლური იმპერიალიზმის ნატოს განზომილებაზე. რას ვიტყოდით ეკონომიკურ განზომილებაზე? რა ეკონომიკური ინტერესები აქვს ევროკავშირს ან შეერთებულ შტატებს უკრაინაში? ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ანალიზმა, რომელიც უკრაინელმა მემარცხენეებმა ჩაატარეს, აჩვენა, რომ ეს შეთანხმება უკრაინული ეკონომიკისთვის სარგებლის მომტანისულაც არ იქნებოდა და უფრო მეტიც, მას ექნებოდა ძალიან დამაზიანებელი ეფექტი უკრაინული ეკონომიკის უფრო მაღალი განვითარების და დამატებითი ღირებულების მქონე სეგმენტებზე. მაგრამ ეს ანალიზი არ ფასდება. ახლა კი არამხოლოდ რომელიმე მცირე მემარცხენე ჯგუფი, არამედ უკრაინული მთავრობისა და უკრაინული ბიზნესის წარმომადგენლებიც იგივე კითხვებს სვამენ, თუ რატომ არის ეს შეთანხმება სარგებლის მომტანი ევროკავშირისთვის და არა უკრაინისთვის, და საერთოდ რას მოვიგებთ ამით? ეს ეკონომიკური განზომილება საერთოდ არ არის ჯეროვნად შეფასებული, როდესაც საქმე ეხება დასავლურ იმპერიალიზმს აღმოსავლეთ ევროპაში. და ეს არ უნდა იქნას დავიწყებული მხოლოდ იმიტომ, რომ მთელი ყურადღება ახლა რუსეთის ქმედებებზეა გადატანილი.
დიახ, გეთანხმებით იმაში, რომ იმპერიალიზმის საკითხი საკმარისად თეორეტიზებული არ არის, განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებებში. მაგრამ ისევ და ისევ ვშიშობ, რომ ამ ომის პირობებში საჯარო სივრცე ნამდვილად არ არის გახსნილი ასეთი საკითხების განხილვისათვის და ამა თუ იმ ფორმით თქვენ შესაძლოა საკმაოდ საზიანო იარლიყიც მოგაწებონ. ამ იარლიყებს შესაძლოა დიდი მნიშვნელობაც არ ჰქონდეს, მაგრამ ახლა ისეთი სიტუაცია, რომ უპირატესი მიზანი ომის დასრულებაა. და შემდგომ ალბათ უფრო მეტად გაიხსნება სივრცე გარკვეული საკითხების უფრო სიღრმისეული განხილვისთვის. ჩემი ბოლო შეკითხვაც სწორედ ამ საკითხს უკავშირდება. იმის გათვალისწინებით, რომ ცეცხლის შეწყვეტა ამ წუთას ყველაზე პრიორიტეტულ საკითხს წარმოადგენს, როგორ ხედავთ ომის შესაძლო დასასრულს და ამ სიტუაციაში შეგვიძლია თუ არა საუბარი კონფლიქტის დასრულების, ასე ვთქვათ, საუკეთესო სცენარზე? ამ მომენტისთვის ასე ჩანს, რომ ყველაფერი შესაძლებელია, მათ შორის ბირთვული ომიც. ომის დაწყების შემდეგ მე ვამბობდი, რომ პუტინი საკუთარ თავს არ მისცემდა იმის უფლებას, რომ უკრაინაში წაეგო. და თუ შეამჩნევს, რომ რაიმე მასშტაბური დამარცხება ახლოვდება, რაც იმის მომასწავებელი იქნება, რომ ის ძალაუფლებას და სავარაუდოდ სიცოცხლესაც დაკარგავს, მან შეიძლება სერიოზულად დაიწყოს მსოფლიოს დაშანტაჟება ღილაკზე თითის დაჭერით. და ის დაელოდება ბაიდენის ზარს, რომელიც ეტყვის, რომ კარგი ვლადიმერ, მოდი ვილაპარაკოთ, როგორც კენედიმ და ხრუშჩოვმა მოილაპარაკეს 60-იან წლებში. როდესაც მე ამას ვამბობდი, ეს შესაძლოა სპეკულაციად იქნა მიჩნეული, მაგრამ ამას წინათ იგივე თქვა სერგეი კარაგანოვმა, რომელიც კრემლთან დაახლოებული ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპერტ იდეოლოგია. და მან ზუსტად ეს სიტყვები თქვა მის ამას წინანდელ ინტერვიუში ნიუ სტეიტსმენთან. და ეს უკვე უფრო საშიშად ჟღერს, რა თქმა უნდა, ეს აპოკალიპტური სცენარია. მეორე სცენარია უკრაინის ავღანეთად გადაქცევა, რის მიმართაც ზოგიერთები დასავლეთში ცოტა ზედმეტად ენთუზიაზმით არიან განწყობილნი. მოდი უკრაინა ავღანეთად ვაქციოთ. რუსეთი უკრაინაში იგივენაირად წააგებს, როგორც ავღანეთში წააგო. მაგრამ ამას რა მნიშვნელობა ექნება თავად უკრაინისთვის? კიდევ რამდენი უკრაინელი შეეწირება ამ ამბავს? კიდევ რამდენი ქალაქი განადგურდება? რას ნიშნავს, როდესაც შენს ეკონომიკას პრემოდერნული ეპოქის დონემდე ბომბავენ, როდესაც უმთავრესი ინდუსტრიები, ინფრასტრუქტურა ნადგურდება? ეს იქნებოდა მეორე დონის კატასტროფა უკრაინისთვის, ახალი ცივი ომის შემდეგ, რომელიც კატასტროფა იქნებოდა მთელი კაცობრიობისთვის. კიდევ არის სხვა ბევრი ცუდი სცენარი. ერთ-ერთი ასეთი ცუდი სცენარია უკრაინის დაყოფა. ეს იმ შემთხვევაში, თუ რუსები მოახერხებენ უკრაინის დიდი ნაწილის ოკუპაციას და ანექსირებულ ნაწილზე მარიონეტულ რეჟიმებს გამოაცხადებენ. ერთ-ერთი სცენარია ასევე სამშვიდობო მოლაპარაკებებით საკითხის გადაჭრა, რომელიც ამ წუთას არც თუ ისე რეალისტურად გამოიყურება. მაგრამ ახლა სტამბოლში სწორედ ამას განიხილავენ უკრაინული და რუსული დელეგაციები. მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გავაცნობიერეთ, რომ რაც არ უნდა იქნას განხილული სტამბოლში, საბოლოო გადაწყვეტილება პუტინის მიერ იქნება მიღებული და სწორედ მისი არჩევანი იქნება კომპრომისულ ვარიანტებზე შეჯერება. ეს კომპრომისული ვარიანტი ამ წუთისთვის ისე გამოიყურება, რომ რუსებმა უნდა დატოვონ ოკუპირებული სამხრეთ უკრაინა, ხერსონი და ზაპოროჟიეს ოლქები. მაგრამ სულაც არ ჩანს ისე, რომ ისინი ამ ტერიტორიის დატოვებაზე ფიქრობენ. იმიტომ რომ ამ რეგიონებში რუბლი შემოიღეს და პენსიონერებისა და საჯარო სექტორში დასაქმებულთათვის გარკვეული თანხების გადახდა დაიწყეს. არსებობს ნიშნები, რომ იქ გარკვეული ტიპის ოკუპაციური მთავრობის შექმნას აპირებენ. ანუ ისე ჩანს, რომ იქ ისინი საკმაოდ დროით აპირებენ დარჩენას. და ეს, რა თქმა უნდა, მშვიდობის შესაძლებლობას ამცირებს. და რა თქმა უნდა, მოქალაქეების მკვლელობების გამოაშკარავება კიევის გარეუბნებთან ხელს ნამდვილად არ უწყობს სამშვიდობო შეთანხმების მიღწევას. ერთ-ერთი საკითხი, რასაც ომის დაწყების შემდეგ ვამბობდი, ის არის, რომ უკრაინისთვის ევროკავშირის წევრობის ცხადის შესაძლებლობა დაეხმარებოდა ზელენსკის, რომ მოლაპარაკებების ძალიან რთული შედეგიც კი უკრაინისთვის მოგებად წარმოეჩინა. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ უკრაინა კი არ დათმობდა რამეს, არამედ ზელენსკის ექნებოდა იმის თქმის შესაძლებლობა, რომ უკრაინამაც რაღაც მოიგო, რომ უკრაინამ ევროპული პერსპექტივა მოიგო, რომელსაც უამრავი უკრაინელი იბრძოდა 2014 წლის შემდეგ. და ეს მშვიდობის შეთანხმებას უფრო სტაბილურსა და პოპულარურს გახდიდა უკრაინულ საზოგადოებაში. უფრო ცხადი იქნებოდა იმის ახსნა, თუ რისთვის ვიბრძოლეთ. მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ევროპულ ელიტებზია დამოკიდებული და მათ შეთანხმებაზე, რომ უკრაინის და უკრაინულ სახელმწიფო ინსტიტუტებს მასშტაბური დახმარება გაუწიონ. რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა საკმაოდ მოსალოდნელი არეულობის თავიდან ასაცილებლად, რომელიც იმ ხალხის ირგვლივ იფეთქებს, რომელებიც რუსეთთან კოლაბორაციაში იქნებიან ეჭვმიტანილნი. ან კიდევ მათ ირგვლივ, ვინც ომამდე ოპოზიციური განწყობებით იყო გამსჭვალული. და ასევე ადამიანის უფლებების სიტუაციის გაუმჯობესებაც ევროკავშირის ფარგლებში უფროა მოსალოდნელი. ეს, რა თქმა უნდა, ომის დასრულების საუკეთესო სცენარია ამ წუთას, მაგრამ
ფხიზლად უნდა დავრჩეთ და გავიაზროთ, რომ ეს არ არის ყველაზე მოსალოდნელი სცენარი იმ სიტუაციისთვის, რომელშიც უკრაინა ახლა იმყოფება.